მოსახლეობაში რეალურად ფასების ზრდის რეალურ დინამიკას ამით გრძნობს მოსახლეობა ამას და ამ ყველაფერს განვიხილავთ, რადგან ცალკეულ ჯგუფებზე გვაქვს ორნიშნა ინფლაცია, ზუსტად ამას გავარკვევთ ჩვენ სტუმართან, ბატონ ნიკოლო ზალავიძესთან ერთად, ჯეოკეისის მრჩეველთა საბჭოს წევრი და ეკონომიკის მინისტრის ყოფილი მოადგილე. ნიკოლოს მადლობა პირველ რიგში ამ დროს ამ ასეთ საინტერესო თემით, იმიტომ რომ გუშინ დაგვეწია ეს ინფორმაცია. მოდით ჯერ 4.6% საერთო ინფლაცია, საქსტატი ითვლის 300-ზე ცოტა მეტ 308 პროდუქტს. მოდი ამის წარმოშობის მიზეზებზე და შემდეგ ცალკეულად ჯგუფებზე შემდეგ ვისაუბროთ. მოდი რას გვეუბნება, ჩვენ ვიცით რომ სამიზნე ნიშნული არის 3%-იანი, თუმცა გადააჭარბა, საკმაოდ არ არის ეს კატასტროფა, თუმცა ვხედავთ ზრდის დინამიკას. რას გვეუბნება 4.6%? მოგესალმები გიგა. გილოცავთ ეთერის განახლებას, წარმატებულ შემდგომ პერიოდს გისურვებთ თქვენს და თქვენ ყველა კოლეგას, ობიექტურად და კომპეტენტურად გავამშვიდობთ ეს ყველა ინფორმაცია, რომელიც ჭირდება მოსახლეობას და პლანეტის მკვიდრებს. რაც შეეხება ნაწილს ინფლაციის, რა თქმა უნდა, არ არის სასიამოვნო, როცა რაღაცა ეს ნეგატიური პარამეტრი იზრდება, მაგრამ როგორც თქვენავე აღნიშნეთ, ეს არ არის კრიტიკული. თუმცა ეს პროცესი ზოგადად შეიცავს ტენდენციას, შეიცავს იმ საყურადღებო სიგნალებს გვაძლევს, რომ უნდა კიდევ უფრო მეტად განსაკუთრებულად ყურადღება მივაქციოთ ეკონომისტებმა თუ არა ეკონომისტებმა და რას ნიშნავს ეს? პირველ რიგში, ამ თემის არც პოზიტიურ და არც ნეგატიურ კონტექსტში წარმოვიდგინოთ უბრალოდ რომ რაღაც აღუწყო. პირველ რიგში საქსტატი რასაც ხეთის ხელმძღვანელობს არის რაღაც მეთოდოლოგია, რომელსაც იყენებს. და კარგ და ცუდ შემთხვევებში ეს არ ნიშნავს რომ არის არასახავს ზუსტად იმ რეალობას რაც არის. ეს არის გასაშუალებული იმ 300-ზე მეტი პროდუქტის რაღაც სტატისტიკური მონაცემი, რომელიც საშუალო ჯამში ჯდება 4.9%-ს აცდა, თუმცა მიზნობრივია 3%, მაგრამ ჩვენ იდეალურ პერიოდებშიც, რომელიც კი ქონია ბოლო 30 წელს განმავლობაში ჩვენს ქვეყანას, ვიცით რომ მაინც და მაინც ეს ერთ-ერთი კარგად არასახავდა, მაგრამ რაღაც ამაზე უკეთეს პერიოდებიც იყო. ცუდი რაც არის და ტენდენციური რაც არის, ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ნაწილში ციფრების გარეშე. ეს არის ის, რომ ეს მონაცემი იზრდება სტაბილურად ბრჭყალებში, ნეგატიური კონტექსტით ამ სიტყვის და ბოლო 2 წლის მანძილზე ყველაზე მაღალი, თუნდაც ეს საქსტატის მეთოდოლოგიით შემუშავებული მონაცემია, რომელიც კიდევ ერთხელ არ არის იდეალური მონაცემი, არის ცოტა უფრო მორგებული მის მომცემზე, მომწოდებელზე, შესაბამისად ხელისუფლებაზე და მე რა რომ თუ ეს ერთ-ერთი ვაშლი შევადარეთ 3-დან 4.6% არაფერი არ არის რატომ, მაგრამ პრობლემა არის ტენდენცია, თუმცა კიდევ და კიდევ ეს გასაშუალოებული ციფრი არ არის ისეთი რაღაც დრამა, მაგრამ შიგნით ჩასვლისას უკვე აი ზუსტად შიგნით ჩავ გამომწვევ მიზეზებს აუცილებლად დაუბრუნდები, მაგრამ მივედით ალბათ ყველაზე მტკივნეულ ნაწილთან. ჩავშალოთ ჯგუფებთან, ეს არის პირველადი მოხმარების და მეორადი მოხმარების ჯგუფები. საკვები და უალკოჰოლო სასმელები 10%-იანი მატება გვაქვს, ესეც გასაშუალოებული, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, რაც ასევე პირველადია ჩემი შეფასებით ყოველ შემთხვევაში, ჯანდაცვა. სადაც 9.3% გვაქვს. ანუ რას გვეუბნება ეს მონაცემი? შესავალში ზუსტად ნიკოლოს ესე დავიწყე, რომ რამდენად ასახავს 4.6% მოსახლეობის რეალურ ტკივილს, ხომ? რას ნიშნავს ეს ციფრი? მოდი სანამ ამ ციფრებზე გადავართ, მცირე კონტექსტუალური საფუძველი გავაჩინოთ ამისი, რომ ამ რას ნიშნავს და რისთვის უნდა გამოვიყენოთ და მივდივართ ისევ და ისევ იქ, მივდივართ იმ ეკონომიკის სტრუქტურაზე და მივდივართ ამ ეკონომიკური დოვლათის გადანაწილების სტრუქტურაზე, რომელიც ნაწილდება ამ 3.700.000 საქსტატმა თქვა, რომ თუ აღრიცხვის 3.800.000 ვართ, მიუხედავად იმისა, რომ რადიკალურად შემცირდა ჯანსაღი მოსახლეობის რაოდენობა იმიგრაციის ხარჯზე და ისედაც ძალიან ნეგატიურ კონტექსტში ვართ ჯობადობა და სამწუხაროდ გარდაცვალების ნაწილში, მაინც გავიზარდეთ, ხო, რატომღაც როგორღაც, ოკეი, 3.800.000 ადამიანი ვართ ამ ქვეყნის მოსახლეობა, თუმცა აქედან 3.800.000 მოსახლეობიდან ისევ და ისევ საქსტატის მონაცემებით დასაქმებული რაოდენობა არის 1.400.000 ადამიანამდე უხეშად. რა თქმა უნდა, ამას უნდა დავაკლოთ ასაკობრივი ჯგუფები, რომელიც უკვე ან პენსიაზეა გასული და ან ჯერ არ არის სრულწლოვანი, თუმცა ესეთი ჯანსაღი დასაქმებული ადამიანები საქსტატი ამბობს, რომ ჩვენთან უმუშევრობის დონე არის 16%-მდე ბრჭყალებში, რომელიც არასწორი ციფრია, რა თქმა უნდა, იმიტომ არის ეს როგორ ვთქვათ, სტატისტიკურად ქაღალდზე შეიძლება გამართლებულია, იმიტომ რომ აქ ითვლება ასევე თვით დასაქმებულთა რაოდენობაც. თუმცა
თუმცა ჩვენ ვიცით, რომ თვით დასაქმებულთა რაოდენობა, ამ დასაქმების შეფასებას ყოველთვის აზრი აქვს, თუ რამდენი დოულაც ქმნის ეს ჭყავის დასაქმებული. და აქედან ეს ციფრი რო დავშალოთ, დავყოთ, იმიტომ მივიდეთ ინფლაციამდე, მე რეინფლაცია რა არის, ხო, რაღაც პროდუქტის ღირებულება, რომელიც გუშინ ღირდა 1 ლარი და დღეს ლარი და 20, ხო, ანუ გაიზარდა რაღაც 20 თეთრით, შესაბამისი პროცენტით ვიპარამდა. და აქედან გამომდინარე, აი ეს დოულათი რომელიც ბაზარზე რომელიც ჩვენ უნდა შევიძინოთ და ფული უნდა მოვიტანოთ, არის რაღაც დასაქმებიდან, ან თვით დასაქმებიდან, ან ბიზნესიდან, ან რაღაც. 1.5 მილიონ უხეშად დასაქმებულიდან და აქაც საქსტატი ასევე აქვეყნებს შემოსავლეს, რაღაც ბიზნესში რაღაც 200 ლარით გაიზარდა საშუალოდ რაღაც 100-დან. ესეც დამახინჯებული ციფრი, იმიტომ საშუალო მონაცემი არ იძლევა ზუსტ რაოდენობას. იმიტომ რომ აი და რატომ და თქვათ ახლა ზუსტად. ამ 1.5 მილიონიდან თითქმის 500.000 არის დასაქმებული საჯარო სექტორში. ოფიციალურად საქსტატი ამას 350.000-მდეა დასაქმებული, თუმცა ამ ოფიციალურ ციფრს არ ემატება სახელმწიფო საწარმოებში დასაქმებულთა რაოდენობა, არ ემატება კონტრაქტით დასაქმებულთა რაოდენობა, რომელიც 400 მილიონ ლარს აღწევს. არა, უბრალოდ ხოლმე რკინიგზაში როგორც ვის 12,000 ადამიანი პოსტაში 4,000. ანუ საკმაოდ ისეთი манипуლირებადი ციფრებია, მაგრამ თუ ჩვენ ცალკე ავიღოთ სიტყვაზე, რომ აი 400,000, 500,000 ადამიანი მუშაობს საჯარო სექტორში, მეორე საკითხია, მე არ ვეხები ამას, რამდენად ეფექტურად, რამდენად ეფექტიანად, რამდენად ღირებულებას და დოულაც ქმნის ეს ხალხი ამ ბიუროკრატიის მომსახურებაში, ნუ ეს ცალკე საკითხია და დიდი თემაა და შემდეგ, მაგრამ აქაც ხელფასები ძალიან განსხვავებულია. ჩვენ თუ ავიღებთ აი ამ საერთო მოცულობას, რა ვიცი, რაღაც 500 მილიონამდე იყო მარტო კონტრაქტით გადახდილი, რომელიც რაღაცა, მაგრამ აქაც საკმაოდ დიდი მოცულობაა. უნდა გავყოთ სტატისტიკა რა არის, ხო, არის დასაქმებული 500,000 ადამიანი, გვაქვს მოცემულობა თანხის პირობითად 10,000, 10,000 უნდა გავყოთ ამაზე და რასაც მივიღოთ, ეს არის საშუალო მონაცემი, მაგრამ ჩვენ რომ წარმოვიდგინოთ აი ამ საჯარო სექტორის დასაქმებაში, კარგად ვიცით ხომ დაახლოებით, რამდენად დიდია სხვაობა ჩვეულებრივი იუსტიციის სახლში მომუშავე ადამიანებსა, რომელსაც 10 წლის განმავლობაში, 15 წლის განმავლობაში ხელფასი არ გაზდიათ, მაგრამ სერვისების ღირებულება ჩვენ გაგვეზარდა, იმიტომ ინფლაცია აქაც არის ჩვენთვის მოხმარებლისთვის, მაგრამ მაგათაც პარლამენტის წევრებისთვის, რომელიც რავი, რასაკეთებია ხომ ერთმა იცის და ნუ მიუხედავად იმისა, რომ ახლა საერთოდ რაღაც ანეკდოტურ იმაში გადავედით, მათი საშუალო კი არა, საშუალო ხელფასი მათი, იმიტომ რომ ეს ბევრი წევრი არის, 10,000 ლარს აღემატება, ხო? ანუ დისბალანსი უკვე საჯარო სექტორში ძალიან დიდია. გადმოვიდეთ კერძო სექტორში. და რეალური დასაქმებულები თქვათ, იმიტომ თვით დასაქმებულთა რაოდენობას თუ დავამატებთ, მოვაკლებთ აი ამ უმუშევრობის დონეს, რაღაც 20%-ს ავწდებით რეალურად. ანუ საქართველოს მოსახლეობის მე-5-ზე მეტი რეალურად დოულაც ვერ ქმნის, არ არის დასაქმებული და ნუ სხვადასხვა რაღაც ანუ ლოცვებზეა დამოკიდებული და ან ნათესავებზე, რომ საერთაშორისო ემიგრაციიდან თანხა ჩააურიცხონ რაღაც დღიდან დღემდე თვითონ თავი გაიტანა. ანუ კერძო სექტორში ძალიან დიდი დისბალანსური მდგომარეობაა, ვიცით იქაც რომ დასაქმების ნაწილი როგორ არის ინსტიტუციური ჩვენთან დაახლოებით 400,000-მდე ორგანიზაცია კომპანია რომ არის დასაქმებული, აქედან რაღაც 200-ზე ნაკლები არის ჭყალებში მსხვილი ბიზნესი. დანარჩენებს პოლაპატარაც, თუმცა ბიზნესის სტრუქტურაც და ჩვენი ეკონომიკის სტრუქტურაც არის მთლიანად მოხმარებაზე. უმეტესწილად, იმიტომ რომ 15%-მდეა იმპორტის ვაჭრობის წილი, რომელშიც დიდი ნაწილი იმპორტია, 7%-მდეა IT სექტორი, რომელიც 40%-იან დაახლოებით უარყოფითი სალდო გვაქვს და ასევე როგორც ახსენეთ, მედიანური ხელფასითაც იცვლება საქსტატი, რომელიც გაცილებით ნაკლებია ვიდრე საშუალო. რა თქმა უნდა, ეს უფრო კორექტული პარამეტრია მედიანური ვიდრე საშუალო. კი, მეთოდოლოგიაზე შეგვიძლია ვისაუბროთ. მიდის ამ ციფრების გამჟღავნება. მაშინ არის რა თქმა უნდა, მასი არჩევანია, ეს კანონით დაშვებულია და გვთავაზობენ საშუალოს. კი ბატონო. ნიკოლოზ, აუცილებლად უნდა შევკითხოთ, იმიტომ რომ თავარი საშიშროება, რაც ჩნდება მოსახლეობაში, არის ის, რომ არ დაუბრუნდეთ იმ ნიშნულს, რაც ჰქონდა დაახლოებით 3 წლის წინ. ეს იყო 2021-დან და 22, სადაც წელიწად ნახევრის განმავლობაში ჰქონდა ორნიშნა ინფლაცია. მაშინ ალბათ ყველაზე რთული პერიოდი იყო ეკონომიკურად მოსახლეობისთვის და განსაკუთრებით პოსტკოვიდური პერიოდი იყო და პოსტკოვიდური პერიოდი იყო და ომის დაწყების პერიოდი. შემდგომ განსაკუთრებით აი ეს ახლა მოწყვლად ჯგუფებზე, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ დაბალ შესაძლებლობიანი ან სოციალურად დაუცველები და დაბალ შემოსავლიანი ჯგუფების ძალიან დიდი ნაწილი საკვებსა და უალკოჰოლო სასმელებზე იხარჯება და გვახსოვს ჩვენ 23 და 24%-იანი ზრდა ინფლაციური და ამ ჯგუფზე. რამდენად არის საშიშროება, იმიტომ რომ ცოტა რისკ მენეჯმენტიც რო ჩავთოთ. პოზიტიური სცენარი, ნეგატიური და საშუალო სცენარი. ხო, ეს ჩემი აზრით იდეალური გათვლა არის. რამდენად შეიძლება გქონდეს მოსახლეობას იმის საშიშროება, იმიტომ რომ ვიცით რომ მოდის ზამთარი, მოდის წინა საახალწლო პერიოდი, მოხმარება იზრდება, შესაბამისად მოთხოვნა იზრდება, რაც
პირდაპირ თუ ირიბად ინფლაციის წყარო არის, რამდენად შესაძლებელია, არის საშიშროება, რომ დაუბრუნდეთ იმ ავადსახსენებელ პერიოდს, იმ საშინელ ნიშნულებს, რაც ჰქონდა. კი. მოდით ეს პროგნოზისგან თავშევიკავთ, აუცილებლად, მაგრამ მიყვარს რაღაც ლოგიკურ მსჯელობას და ყოველ მსჯელობა ემყარება იმ ისტორიულ დატას, იმ ფაქტებს, რომელიც შეგვიძლია გავაანალიზოთ, ხო? შეგვიძლია არ გავაანალიზოთ და უარყოთ, ხო? რასაც აი ზუსტად ეხლა დღეს ეს მოცემულობა გვაქვს ჩვენს საზოგადოების დიდ ნაწილში, ხო? პირველ რიგში ეს ორი პროცესი, რომელიც თქვენ პერიოდი იყო დაკავშირებული ორ მნიშვნელოვან შოკთან, გლობალურ შოკთან, რომელიც რა თქმა უნდა ჩვენს ამ გლობალურ სამყაროს ნაწილი ვართ, მიუხედავად იმისა, რომ პატარა ეკონომიკა ვართ, პატარა ქვეყანა, ჩვენი წილი მაინც გვაქვს აი ამ გლობალური კაცობრიობის ისტორიაში და აქედან გამომდინარე ჩვენს მივიღეთ ეს დარტყმები. პირველი იყო ეს COVID პანდემია და COVID პანდემიის შემდგომი აღდგენა, თუმცა ჩვენ ვიცით, რომ ეს პანდემია გადაგვატანინა ისევ და ისევ საერთაშორისო პარტნიორების დიდმა დახმარებამ, იმიტომ რომ ჩვენ აღმოჩნდით, რომ სუპერ მაგარი მენეჯმენტი მაინც და მაინც არ გამოგვივიდა, სამწუხაროდ ძალიან დიდი სტატისტიკა ჰქონდა, სტატისტიკა არა, დიდი ტრაგედია იყო გარდაცვალებების, კუნალობის და ჯანდაცვის გეპის, ხარისხობრივი გეპის გამო, რომელზეც ინფლაციის ნაწილშიც ჯანდაცვა 10 კი არა 12.5%-ზე მეტი არის უკვე ინფლაცია, ამ ღირებულების, სერვისების ეს რას ნიშნავს, ხო, გაზრდილია მიმართვიანობა, გაზრდილია მოხმარება და შესაბამისად, როცა ეს უკვე საბაზრო ეკონომიკის კანონი, როცა იზრდება მოთხოვნა, შესაბამისად მიწოდება, რომ იგივე დონეზე რჩება, ან ხარისხო რაოდენობრივად იზრდება ფასიც და შესაბამისად, ნუ ეგ სხვადასხვა ფაქტორებში იქ ალბათ კომპონენტი რაღაც ნაწილი ამ გაზრდილი მომართვიანობის საკითხი, იმიტომ რომ გაზრდილი მომართვიანობაზე საქსტატი არაფერს არ ამბობს, მაგრამ ამბობენ სადაზღვევო კომპანიები, რომლებიც აი ამ ჯანდაცვის სფეროში ჩართულები არიან და ისინი ძალიან ისეთი პულსა თითი უჭერიათ, ხო და ეს გვაძლევს ჩვენ საშუალებას, რომ კიდევ ერთხელ ჩაუფიქრეთ უფრო ფუნდამენტურ პრობლემას, რომ ვიმყოფებით კიდევ რაღაც ღრმა კრიზისში. ეს არ არის რაღაც ეკონომიკური კრიზისი ან რაღაცა მხოლოდ, როგორც ვთქვით, კოვიდის პერიოდი იყო გლობალური კრიზისი დიდი, კოვიდის შემდეგ აღდგენის პერიოდის შემდეგ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ძალიან ბევრი სტრატეგიული დონორი გვეხმარებოდა, ჩვენც მეტნაკლებად დავიწყეთ აღდგენა რაღაცა პროცესების და კულტურის ცვლილება და ასე შემდეგ დაიწყო უფრო განსხვავებული, მაგრამ არანაკლები სიმძიმის გლობალური კრიზისი, ეს რუსეთ-უკრაინის ომი ან უკრაინის ომი კი რუსეთის შეჭრა უკრაინაში და ეს თანამედროვე კაცობრიობის ისტორიაში, ზოგადად კაცობრიობის ისტორიაში ესეთი ბრუტალური დანაშაულის ჩადენა ყოველდღიურად, რამაც რა თქმა უნდა თავისი ნეგატიური ეფექტი გამოაჩინა მყისიერად, თუმცა ორი უმნიშვნელოვანესი სავაჭრო პარტნიორი ომობდა რუსეთი და უკრაინა. რა თქმა უნდა, ჩაერთო მყისიერად, რამაც რა თქმა უნდა ამ თემის გამო და პირდაპირ ჩვენს რეგიონში ლოჯისტიკური ჯაჭვი რადიკალურად ეგრე ვიცი გაყინა წამიერად, რაღაც შოკი მოახდინა და გადალაგებას რაღაც პროცესი დაჭირდა, რამაც რა თქმა უნდა ძალიან მოკლე ვადაში ძალიან ნეგატიურად იმოქმედა ინფლაციაზეც, იმიტომ რომ იცით რომ ჩვენი ეკონომიკა კიდევ არის სერვისზე ორიენტირებული. ჩვენ ვართ დამოკიდებული ამ საერთაშორისო ვაჭრობაზე, ტრანზიტის, մանზიტი, მაგრამ რეალურად არ ვქმნით ისეთ ღირებულებას, ვაჭრობა ცუდი არ არის, მაგრამ ძალიან დიდი ნაწილი უკავია ჩვენს ეკონომიკაში და თან ცოტა არა ჯანსაღად, იმიტომ რომ რაღაც იმპორტი და ექსპორტის ეს განსაკუთრებით წლევანდელი წლის ზრდის კომპონენტშიც თამაშობს, იყო რაღაც ისეთი გარემოებები, რომელმაც რეალურად დოვლათი არ შექმნა ამ ქვეყნისთვის, დოვლათი შეიძლება შექმნა კონკრეტული სუბიექტისთვის, ან რაღაც მცირე სუბიექტის ჯგუფებისთვის, მაგრამ ეს ეკონომიკის სტატისტიკაში აისახა, მაგრამ ეკონომიკაში არ მოვიდა. და ძალიან კარგად ვიცით ამაზე აღარ ჩავღრმავდებ. იგივე ექსპორტის დიდი ნაწილი არის რეექსპორტი ავტომობილების, რომელიც გადის სხვაგან და რომელიც ასევე აი მოკლევადი ნეგატიური შოკის შემდეგ. ფაქტობრივად მოდით აი ექსპორტზეც ვისაუბროთ, იმიტომ რომ ადგილობრივი ექსპორტი, რეექსპორტს რო დავიდავანებოთ, არის ფაქტობრივად ქვეყნის სახე, ხო და ერთადერთი პროდუქტი ტოპ 5-ში რასაც ვქმნით დახლზე დასადებს, ეს არის ღვინო. დანარჩენი არის სპილენდის მადნები, ფეროშენები. რაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, მაგრამ პატარა, იმიტომ არის პატარა, რომ ჩვენი ტექნოლოგიები არის მოძველებული, ჩვენ არ გვართ ეფექტიანები და ეფექტურები აი ამ მოპოვებაში და უფრო მაღალი ღირებულების პროდუქტის შექმნაში, რომელიც ექსპორტზე ძალიან მოთხოვნადია, იგივე იშვიათი მინერალების ნაწილში, რომ ჩვენ რაღაცა ცოტა უფრო წავსულიყავით წინ, რომ რაღაცა გონებრივი, გონიერი, ასე თქო, smart ინვესტიციები მოგვეზიდა ამ დარგის განვითარებით
ჩვენთვის არ ყოფილა, იგივე ლოჯისტიკაშიც, თითქმის რაღაცა ქვის ხანას უბრუნდებით ჩვენი გამტარობის და გაუმჯობესების კუთხით ამ გეოპოლიტიკურ რეალობაში საერთოდ არანაირი ინვესტიცია არ გვაქვს, უბრალოდ სტატისტიკა იზრდება, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ამ ახალმა რეალობამ ეს გამოიწვია IT სექტორშიც იგივე რაც მაგარია, მაგრამ ძალიან დაბალი ისე გვაქვს და ექსპორტის ნაწილი რა არის? ხო, ექსპორტის ნაწილი ჩვენი ღვინის ექსპორტი გვიმცირდება სამწუხაროდ, იმიტომ რომ ისევ და ისევ ბოლო წლების განმავლობაში მოხდა ძალიან დიდად გაზდა და მიბმა რუსეთის ბაზარზე, რომელიც არ მოითხოვდა. რა თქმა უნდა, ყველა კომპანია ერთნაირად ამუშავებდა, ბევრმა ჩადო პატარა კომპანიებს ერთმანეთ ინვესტიციები, ინოვაციაში, განვითარებაში, ბიო და ასე შემდეგ, რომ საერთაშორისო ბაზრებზე გასული ყოფ რუსეთზე დამოკიდებული ყო, მაგრამ მასიურად რუსეთზე ვარ დამოკიდებული, აი რუსეთმა შეამცირა, გვიმცირდება. ასევე ძალიან ესეთი მოწყვლადია ამ ექსპორტში ეს რეექსპორტი ავტომობილების, რომელიც ისევ და ისევ რუსეთ-უკრაინის ომის და რუსეთის მოთხოვნის გამო არის გაზრდილი, ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ შემოვლითი გზებით სარგებლობენ, რომელიც ასევე ძალიან დიდ რისკს შეიცავს. და ეს არის ყველაზე მძიმე ინდიკატორი ამ ნაწილში, რითიც ჩვენ საუბარი დავიწყეთ, რომ დაუბრუნდეთ იმას, ჩვენი ეკონომიკის ყველაზე დიდი პრობლემა, აი ეს 4,9-4,6% იძლევა ისევ სიღრმეში შესვლა გვაძლევს იმის საშუალებას, რომ დაუფიქრდეთ, რომ ეს პრობლემა არის გლობალური კომპლექსური პრობლემა გამომდინარე იქიდან, რომ რაც ხდება ქვეყანაში. ჩვენ დავკარგეთ სტრატეგიული პარტნიორები, ჩვენ არ გვაქვს არანაირი წვდომა საერთაშორისო smart, ანუ გონიერ კაპიტალზე, რომელიც არის გონიერი ინვესტიციები, რომელმაც უნდა მოახდინოს ეკონომიკის ეფექტიანობის და თანამედროვე სამყაროსთვის შესაბამისობის ნაწილში მზაობისთვის სვლა, რომ ვიღაცამ გვასწავლოს, ვიღაცამ თავისი ცოდნა გაგვიზიაროს და ეს პარამეტრები, რაზეც ჩვენ ვდგევართ, ხა არის სუპერ მოწყვლადი. ძალიან დიდი მადლობა ნიკოლოზ, ყოველთვის საინტერესოა შენთან საუბარი. იმედი ხშირად იქნება ჩვენი სტუმარი და ხარ კიდევაც და ამის შემდეგაც კიდევ უფრო ხშირად იქნება, ყოველთვის საინტერესოა შენი ანალიზი. შევახსენებ მაყურებელს ნიკოლოზ ალავიძე, GeoCase-ის მმართველ საბჭოს წევრი, ეკონომიკის მინისტრის ყოფილი მოადგილე. ჩვენ რეკლამაზე უნდა გავიდეთ, დაგველოდეთ ძალიან საინტერესო მეორე ბლოკი ავუდებთ.